საღამოშიდო ვისაუბრეთ. საღამოში მადლობა მოგზაურობისთვის. რა ხდება გონიოში? თქვენ იყავით იქ და ნახეთ ეს თქვენი თვალით თუ ჩვენს ინფორმაციას და ბათუმელების ინფორმაციას. არა, მინდა თქვა რა ხდება აჭარაში. დიახ. აჭარა გადაიქცა საერთაშორისო ტრეფინგის ერთ-ერთ ცენტრად, რაც არის ყველაზე სამარცხინო მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ეს ყველაზე ჩამორჩენილ ქვეყნებში იყავის ტრეფინგი, განსაკუთრებით ტრეფინგის ის ფორმა, რომელიც გულისხმობს პროსტიტუციის ბიზნესს. ორგანიზებული, საერთაშორისო ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფი, ძირითადად თურქეთის მოქალაქეები, ახდენენ ახალგაზრდა გოგონების იმპორტს, არალეგალურად შემოყვანას, მოდი ესე ვთქვათ, შუა აზიიდან, ისინი ძირითადად არიან თურქმენები, უზბეკები, ყირგიზები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი არის არასრულწლოვანი. და შემდგომში მათ იყენებენ რა თქმა უნდა პროსტიტუციისთვის. აქ ის კლასიკური სქემაა, როგორც ვთქვათ, ქართველების შემთხვევაში თურქეთში, როდესაც ამ გოგონების პასპორტებს ართმევენ და მათ წასასვლელი არ აქვს. მუშაობს ეს სისტემა? დიახ, ზუსტად ეს სისტემაა და რაც ყველაზე სამარცხვინოა, ქართული მხარე არის ჩართული, როგორც სლენგი უნდა იყოს კრიშა, ანუ უზრუნველყოფა, მათი დაცვა და ესენი არიან ძირითადად ძალოვანი სტრუქტურები, იმიტომ რომ ხო 500-მდე რაც ბათუმელებში შეიძლება მარტო გონიოში და ა გონიოზე იყო საუბარი, თქო სხვა რეგიონები არ არის. ბათუმი ბათუმელებმა შეიძლება ვიფიქროთ და კარგავენ ბათუმს, იმიტომ რომ ბათუმში არის მთელი კვარტლები, მაგალითად ქუთაის ქუჩა, პუშკინის ქუჩა, მთელი კვარტლები, სადაც არის სამეძაო სახლები, გახსენეთ ეს სახლები, ეს ბორდელები არის გასპინდა საბაშო ბახთან, მაგრამ 15 მეტრი ეს ზუსტად გავაზომეთ, 15 მეტრი სკოლიდან და ასე შემდეგ. ახლა ეს არის ყველა, ხო, წარმოგიდგენთ, ჩვენ მაგალითად ჩვენი კალენდრულ სკოლებთან ახლოს აკრძალული გვაქვს ალკოჰოლური სასმელების რეკლამა, რადიუსი აქვს 500 მეტრი, რომ ეს იგი ბავშვებს ზემოქმედება ცუდი არ კონდეს და ახლა ბორდელს რომ არდადეგებია და როგორც იმით. არა, არდადეგები ზამთარშიც არის, ასე რომ მე მესმის, მაგრამ თუმცა ეს მარტო ამით არ შემოიფარგლება. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვა, რომ ბათუმში მოქმედებს ანტიქართული ჯგუფი, პოლიტიკური ძალებია, ჩემი შეფასებით ესენი, რომლებიც არცელებენ აჭარის ტერიტორიაზე, ასევე თურქეთის ტერიტორიაზე ბროშურებს, ბუკლეტებს, რუკებს, რომ თითქოს ბაჭარა არის თურქეთის ტერიტორია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ, რაღაც 100 წლის წინ საქართველოსმა წაართვა. ეს გესმით ალბათ რამდენასაში ჯგუფია, რა თქმა უნდა, ეს არ თურქეთის ხელისუფლება, მაგრამ არიან ძალები, რომლებიც ანუ ყოველ შემთხვევაში თურქეთში თავისუფლად გრძნობენ თავს და ამას თურქეთში ასეთ ბუკლეტების გავრცელებას ახერხებენ. ეხლა იყო ესეთი შეფასება თურქეთის ვიცე-პრემიერის მხრიდან, რომ ისინი მიაქცევენ ამას ყურადღებას, მაგრამ ჩვენთვის 80 მილიონიან მეზობელ სახელმწიფოში, რომელსაც დიდი ეკონომიკა აქვს, დიდი სამხედრო პოტენციალი აქვს, ასეთი აზრის ჩამოყალიბება, რომ აჭარა მათი იყო და ჩვენ წავართვით, გესმით ალბათ, საფრთხის შემცველია. საერთოდ საუბრობენ, რომ აჭარაში ბოლო წლების განმავლობაში პრაქტიკულად, მოდი ესე ვთქვათ, ძირითადი კაპიტალ დაბანდება მოხდა თურქეთის მხრიდან და ამასთან საუბარი არის რაღაც კორუფციულ გარიგებებზე. თორე თავისთავად საუბარი იმაზე, რომ კაპიტალ დაბანდებას ახორციელებს ერთი ქვეყნის მოქალაქეები მეორე ქვეყანაში, ამაში არაფერი კრიმინალური და მართლმსაწინააღმდეგო არაფერი პირიქით. მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთ წესიერ და პატიოსან თურქ ბიზნესმენს თითქმის არც ის არ ეძლევა საშუალება აჭარაში და საქართველოს ტერიტორიაზე რეალური ინვესტიციების განხორციელება. ეხლა ინვესტიციას ჩვენი მთავრობა თუ ფლის შუა აზიიდან ახალგაზრდა, ასე იგი გოგონების შემოყვანას, ეს ინვესტიცია და იმპორტი არ არის რა. ეს არის სამარცხინო ბიზნესი და მართლა სუტენიორობა, რომელიც მე დღეს ტერმინი გამოვიყე, ეს არის სლენგი, რომელიც სწორედ ამ ბიზნესის როგორ გითხრათ, დამამცირებელი, დამაკნებელი. არსებობს რაიმე კონკრეტული ფაქტები, რომ აი ამ ბიზნესს, თუ ამას შეიძლება ბიზნესი ეწოდოს, მოდი ესეც ისე პირობით. ფულს კეთებას, ნარკო ბიზნესს ბიზნესი. ხო, პირობითი ტერმინია ამ შემთხვევაში, ნამდვილად თქვათ ფარველობს ძალოვანი სტრუქტურები. დიახ, დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ არალეგალურად პოლიცია ალბათ, ახლა ძალოვან სტრუქტურებში თავდასხმა შინაგან საქმეთა სამინისტროს. იმიტომ რომ საზღვის დაცვის დეპარტამენტი არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ფლობელსა დაქვემდებარებაში. შეუძლებელი ათასობით არალეგალური ადამიანის შემოყვანა, მე ეს გოგონები განსხვავდებიან გარეგნულად, შვაზიელი გარეგნულად თვალშისაც ის რასაც მე ვამბობ. დიახ, მე მოსახლეობა აცხადებს, რომ ისინი მათი უმეტესობა მხოლოდ მშობლიურ ენაზე ლაპარაკობს, რუსულასაც კი არ საუბრობს. არის, არაფერი არ იციან, დიახ და
მერე რა არის, აქ ხდება კონფლიქტები, ახლა კონფლიქტები რატო ხდება ახლა? აჭარლები არიან საქართველოს ალბათ ყველაზე ტრადიციული მოყვარე და თუმცა ძალიან ვაჟკაცი ხალხია, მინდა გითხრათ და ვინც არის რო საჭირო შეიძლება არიცოდეს და უნდა ითქვას, განსაკუთრებული პატრიოტიზმი აქვს, იცი რაღაცა და სიყვარული აქვს თავის სამშობლოს. ახლა ესეთი აჭარელი ვაჟკაცი კაცი და არც ერთ კუთხის არაპატიებს ახლა თურქს და არც ქართველს და არც ვინმე სხვას ცოლის დის და შეურაცხყოფას და ას ადამიანები რომლებიც ახლა ამ ბიზნესო კაცი ეწევა მას არც კაცობა აქვს, არც ნამუსი აქვს, არც არაფერი აქვს, შემამისად არც იმის განსხვავება იცის, ვის რა აკარგოს და იყო უკვე შემთხვევები, როცა ვიღაცას რაღაც აკატრეს და მერე რაღაცა კონფლიქტები მოხდა. მე ვიცი მაგალითად რამდენიმე შემთხვევა, როცა ბათუმელი ბიჭი გამოესარჩლა გოგონას, საერთოდ არის რომ და ბათუმელ გოგონას ახლა ქართველები არ ვიცით როგორც არის, ხო არაპატიებ ახლა სხვაგანაც რო იყო, მითუმეტეს თუ ვიღაცა სხვა სახელმწიფოს ვიღაცა სხვა ქართველს აწყენინებს, შენ ესარჩლები ხო, სწორია რა, კიდე სწორია და კარგია მომწოს, ასე რო არის. და ესე იგი ეს ბიჭი დაიჭაგრა, ეს დაიჭაგრა იმიტომ რომ ვაჟკაცი ბიჭია, მაგრამ ბევრი იყვნენ თურქები, უბრალოდ მოერივნენ, მე ბათუმელებს უნდათ რო ესე იგი ბათუმურად რაღაც ესეთი პასუხი მოეთხოვოთ, მე ურჩიე რომ ეს კარგი იქნებოდა თუ კი განცხადებას დაწერდნენ და ეს უფრო ეფექტური იქნებოდა, თუმცა როგორც კი მივიდნენ განცხადების დასაწერად, იქ უკვე სხვა რჩევა მიიღეს კუდის თანამშრომლებისგან, რომ თუ თქვენ ამ განცხადებას დაწერთ, მაშინ ისევ თქვენ დაგიჭის, ისევ თქვენ იქნები დაკავე, იმიტომ რომ ჩვენ იმას დავაწერნოთ, თქვენ დაიწყეთ ეს ჩხუბი. აი ესეთი მდგომარეობა, ანუ დღეს ბათუმელები, აჭარელები, აჭარაში მცხოვრებლები, იჩაგრებიან. იჩაგრებიან ჩვენი ხელისუფლების ხრიდან და არა თურქი მოქალაქეების. ეს მიდის რაღაც რიგითი პოლიციელების დონეზე, თუ თქვენ ფიქრობთ რომ არა, არა, აპირიქითა ეს სწორედ რიგითი პოლიციელები ზუსტად ისევე ფიქრობენ როგორც მე და თქვენ და ნებისმიერი აჭარელი გლეხი იქნება თუ ბათუმელი ინტელიგენტი. ნებისმიერ ეს ძალიან კარგი ხალხი, მე ისინის ამ ჩვენი კუთხის შვილები არიან. რიგითი პოლიციელი ყოველთვის ჩვენს ხარეს დგას. ხალხის სინდისი და ამოს ეს არის რამდენიმე მაღალჩინოსანი, რომელსაც რიგითი პოლიციელი გესმით ალბათ იქ სხვანაირ დისციპლინა. ვინ რამდენიმე? Ну, ხა კონკრეტული სახელი და გვარები მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არ მაქვს ახლა ესეთი დამადასტურებელი ინფორმაცია, მაგრამ დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ პოლიციის ფარველობის გარეშე ეს ბიზნესი უბრალოდ სოფლიოში არსად არ არსებობს, იმიტომ რომ ერთ დღეში შეუძლია, აი ერთ დღეში შეუძლია პოლიციას პრაქტიკულად გაწმინდოს ასეთი სიბიძულის განაჭარა, მაგრამ ამას არაკეთებს. შესაბამისად, აქედან დასკვნა ადვილი გასაკეთებელია, რატომაც არაკეთებენ ამას. ახლა როდესაც კითხულობდი დღეს ბათუმელების პუბლიკაციას, გონიო, არ არის დიდი დასახლება. ყოველ შემთხვევაში არის ყო მე როდესაც ბოლოს ვიყავ. გონი ერთი პატარა სოფელია. სულ ორი წლის წინ. ხვის პირა სოფელია. ულამაზეს დიდი ისტორიაა. 27 დაწესებულ 27 დაწესებულება, ეს ტერმინი გამოვიყენოთ და 500 გოგონა. ანუ ფაქტიურად ეს მართლა ესეთი მასშტაბი აქვს ამას. ანუ რომ მიდიხარ ქუჩაში ფაქტიურად ბოდიშთ ბორდელების ქუჩაზე მიდიხარ და კვარტლები. აი ესე გოგოები მოძრაობენ გაში. აი თუ სადმე გაგივლიათ როგორ თქვა ახლა არა, არ გამივლია. არა, არ გულისხმობ თქვა, აი რომში თუ გაგვილებ, თან არის მაღაზიები, ბუტიკები, ბუტიკები და მთელი კვარტა, ანუ გადაგაქრო ქალაქია ბუტიკებს. აი ქუთაისის ქუჩა მაგალითად ბათუმში ასია. გონიოში ზუსტად ასეთი განსაგაკა, ისეთ გონიოში არის 15 მეტრია ზუსტად ერთ-ერთი საშუალო სკოლიდან და სამეზო სახინა ვერაფერი ვექნეს გონიოელება. ესე იგი 500 კაციანი ხელმოწერი წარმოედგინე, არის შესული განცხადება პოლიციის სამართველოში, ბათუმის მერიაში. მე მქონდა ახლა საკრებ ძალიან კარგი ახალგაზრდა კაცი ჩანდა საკრებულოს თავმჯდომარე, რომელიც ხა კაც მიღმარ განიცდიდა ამ თემას, მაგრამ ახლა ძალიან უსუსურად გამოიყურებოდა, ხა პირადი საუბარი ქონდა თემაზე, რომ ნუ სიცხვილი ახლა ბოლო-ბოლო მე უთხარი, რომ ქართველი კაცი ხარ, გაზრდილი ხარ ოჯახში და ახლა ამისთანა რაღაცა შენ ქალაქში ხდებოდეს, მე მგონი არ უნდა გემეტებოდეს ბათუმი ამისათვის, ხო? მაგრამ ნუ ეს არის როგორ გითხრა, დემონსტრირება მათი უსუსურობის, ვინც ამას არ ეთანხმება და ვინც ამას ეთანხმება და ხელს ითმობს და ფულს შოულობს, ისინი დომინირებენ ესეთ რა იწევს ამ არსებობს ქვეყნები, სადაც ხოც ექსტურიზმი გასაგებია რა, ძალიან სამწუხაროა იქაც რო არსებობს დაბალი დონის არის, არ ვიტყოდი რომ დაბე, მაგალითად ტაილანდზე არის ეს დაბალი დონის არის, ეს ტაილანდი ხა ცივილიზე, მე გულისხმობ განვითარების თვალსაზრისით და ადამიანი ყველგან კარგია, ეს ტაილანდში იქნება სადაც არ იქნება ყველგან კარგი ადამიანი, ღმერთმა შექმნა მსგავსად და ხატად ღვთისა და ამიტომ ადამიანი კარგია, მაგრამ ეს სახელმწიფოები არის დაბალი განვითარების სახელმწიფოები და სწორედ მე მინდა გითხრათ, რომ ტაილანდი, აი ჰოლანდიაში, ჰოლანდიაში ჰოლანდიელების არ არის გამოყენებული და
არც ახლა შუაზიელები ხო მინდა გითხრათ ჰოლანდიელები და ადამიანებზე არ საუბარია გასხოვებას რა არის ახლა ჰოლანდიაში მაგალითად ერთი ეს როზავი არიცებულარს ეძახიან ეს არის ნუ იქ არის ნუ ეს არის გაყვანლების აბუდ მაგრამ ეს არის ლოკალიზებული და აქ ესე იგი ჩვენთანაც ლოკალიზებული აჭარა არ არის ლოკალიზებული მინდა გითხრათ რომ გაფენილი მოფენილია მთელ აჭარის ტერიტორიაზე ბათუმში ესენი მოდებული არიან ყველგან ყოფი ცხოვრებაში შემოვიდნენ და ერთი ძალიან სახიფათო რა 25000 თურქ მოქალაქეს მინიჭებული აქვს საქართველოს მოქალაქეობა. ნუ ახლა მე მინდა გავიხსენო შეგახსენოთ რუსეთი როგორ ამართლებდა თავის აგრესიას და შემოჭრა სამხედრო ძალებით სამაჩაბლოში მაგალითად 2008 წელს. რუსეთის პასპორტებს არიგებდა და თქვა რომ ჩემი ქვეყნის მოქალაქეები დავიცავ. როცა გესმის შენ რომ მიდის მიმდინარე პროპაგანდორის ჩემი ტერიტორია მე უბრალოდ ასე. ხო მართლა სერიოზულად ფიქრობთ რომ არსებობს შანსი რომ თურქეთმა მოახდინოს ოკუპაცია, ასე ვთქვათ, აჭარის შემოვიდეს იმ მიზეზით, რომ თუნდაც თავის მოქალაქეებს იცავს, ან თურქეთის სანამ დემოკრატიული სახელმწიფოა და ნატოს წევრია და ჯერჯერობით ასია, ჩვენ მისი ხელისუფლება არის ცივილიზებული ხელისუფლება, ჩვენ გვინდა მათთან თანამშრომლობა, კეთილმეზობლობა და ურთიერთობა, მათ შორის ეკონომიკური და ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ურთიერთობა, ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ ასეთი რამ თურქეთმა უნდა გააკეთოს, მაგრამ რუსებს ძალიან კარგი ტერმინი ეს გამოთქვა დავირიანო პრავირია პოლიტიკაში ასე იყო ყოველთვის შენ უნდა იყო დაზბეული და ხო 25000 თურქი თურქეთის მოქალაქისთვის უცხო ქვეყნის მოქალაქისთვის მოქალაქეობის მინიჭება რომელსაც უკვე საარჩევნო უფლება აქვს და არა მარტო აქტიური ანუ ხმის მიცემა კი არა არამედ პასიური მას შეუძლია რომ კენჭი იყაროს მე ხო შემიძლია უბრალოდ გითხრათ რომ აი რომელიმე თურქმა რომ წამოაყენოს ამ მოქალაქემ წამოაყენოს თავისი მაჟორიტარობის კანდიდატად მაგალითად გავა იმიტომ 25000 ხმას ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ვერცერთი ვერ მოაგროვებს ამას ეხლა მე რა მინდა გითხრათ თქვენ წარმოგიდგენიათ როგორი ბალანსი შეიძლება შედგეს ცოტახანში აჭარაში როგორი ბანს შეიძლება იყოს და ნებისმიერი ერთი პროვოკაცია, რაღაცა პროვოკაცია, მაგალითად დაწყებული ისე აგი ესეთივე თემით. მაგალითად წარმოიდგინეთ ღმერთმან უკრეს, მაგრამ განწარებული мама აჭარელი გლეხი რო გამოვარდეს და ვიღაცას გადაუწვას ის სამეძაო სახლი და რაღაცა მოხდეს, არა, კონფლიქტი მოხდეს, ამას შეიძლება როგორი ამბავი შეიძლება მოყოს. ჩვენ ეს ყველაფერი უნდა ვაკონტროლოთ. ვიმეორებ, ჩვენ ცალსახა და ერთნიშნულოვნად რომ არ ვიცეთ სპეკულანტ ტებს პოლიტიკურ სპეკულაციას ხელოფობიაში რო არ გადავიდა ხო ამ სპეკულაცია ქვია სპეკულაციის საშუალება ცალსახა და ერთნიშნულოდ უნდა თქვა თურქეთი არის ჩვენი მეზობელი ქვეყანა ჩვენ გვაქვს სურვილი და უნდა გავაგზავნოთ მათთან კეთილმეზობლური ურთიერთობები უნდა განვითარდეს ეკონომიკური პოლიტიკური მაქსიმალურად ღრმა თანამშრომლობა მაგრამ ასევე თურქეთის ხელისუფლებას და საქართველოს ხელისუფლებები ხლა კრიმინალურ რეჟიმს არ გულისხმობ. ანუ უკვე ნორმალურ ხელისუფლებას, რომელიც ოქტომბრიდან უნდა იქნას არჩეული, უნდა თანამშრომლობა და ერთმანეთთან რომ ქართველები იქ არქმნიდნენ საფრთხეებს, პოტენციურ საფრთხეებს, რომელიც გააფუჭებს ამ ურთიერთობებს და თურქეთის მოქალაქეები აქ არქმნიდნენ საფრთხეებს. ეხლა მასიურად ოქტომბრამდე დროა ბატონ ჯუნდი, მე არჩევნებია, არჩევნები თავისთავად ყველას გონია რომ ის მოიგებს, მაგრამ ეხლა ეს ვინ მოიგებს არავინ არ იცის. არა, არჩევნები გამორიცხულია რომ მოიგოს საკაშის გამორიცხულია. ეს ზაფხულის პერიოდში წარმოიდგინეთ, რაზე ჩვენ საუბრობთ, თქვა ამ შემთხვევაში პირველ თემას დავუბრუნდები, ხო, ბორდელებს და იმის. წარმოიდგინეთ, რა შეიძლება მივიღოთ აჭარის სანაპიროზე, თუ მე ეჭვი არ შემოგთ თქვენ სიტყვებში, თუ კი ეს ყველაფერი მართლაც ისეა ჯერ ერთი და თუ კი ეს ტენდენცია გაგრძელდება. საბოლოო ჯამში ჩვენ ეხლა გვაქვს იქ პრობლემა. ოქტომბერში, ნოემბერში, დეკემბერში ისედაც იქნა ეგ სიტუაცია, მე მგონი არ არის, იმიტომ რომ ცივა და რაღაც ნაკლები ხალხი. ეხლა რა შეიძლება გაკეთდეს, რომ ეს აღმოიფხვროს? თქვენ უწოდეთ თავრობას დღეს უწინიორები, მაგრამ ნუ მაინც და მაინც რეაქციას არ ქონიათ როგორ? ერთი მინდა როგორ არ ქონიათ? ერთი მინდა გითხრათ, რომ ეს ოქტომბერში და სისვეშიც არის, იმიტომ რომ ეს ტრალერები ყოველთვის მოძრაობს და ხო, ნუ ეს ისე თუმცა მასშტაბები იცვლება ალბათ ზაფხული ზამთარი. ხო, ნუ რა თქმა უნდა იმატებს რა. იმატებს ეგ ერთი. მეორეც ამ ზაფხულში თან რადგან ამ თემას ჩამოვარდა, უკვე ჩვენ გვაწვდიან ნუ სტრუქტურებიდან, ჯანდაცვის სამინისტროდან და ასე შემდეგ, რომ უკვე აჭარაში არის შიცის და ზუსტად მამაზურის ოქტომბრამდე შეიძლება საშინელი მდგომარეობა მივიღოთ. თქება აშკარად. თავისთავად. ოქტომბრისთვის ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ ოქტომბრის ეს გაიყინება, ცოტა შეანელებენ და ღმერთთან უთხრას, რომ ესენი დარჩნენ მე ხელისუფლებაში, ეს იქნება, მე მინდა გითხრათ, იქნება კატასტროფა. შეიძლება ამის ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ წესიერ თურქ ბიზნესმენებს
რომელმაც ინვესტიციები უნდა განახორციელონ აქ წარმოებების შექმნა, რომ ახალი სამუშაო ამ ინვესტიცია რა, რომ დასაქმდეს საქართველოს მოქალაქე, ეს იქნება ქართველი, რუსი, სომეხი, აზერბაიჯანელი, ნუ ახლა უფრო რუსები, სომხები და ქართველები ცხოვრობენ აჭარის ტერიტორიაზე, აზერბაიჯანელები ცხოვრობენ შესაძლოა. მცირე ძალიან ცოტა ნაწილი. ეს მინდა ჩვენ. ეხლა ინვესტიცია არ არის ის, რომ შენ ახ შემოხვალ იქირავებ რაღაცა სალს, მე იქ ჩამოიყვან თურქეთიდან თუ იმ შვაზიიდან ქალებს და რესტორანს მოაწყობ და ბარდელს გავს. ეს ინვესტიცია არ არის. ეს არის გარყვნილების იმპორტი. ეს არის როგორ გითხრათ, ერთი, ნუ ახლა მე მორწმუნე კაცი ვარ და მინდა ვთქვა, რომ მე არ მინდა ჩემს ქვეყანაში ასეთ სოდვიზეიმი და ტრიალები. იქნებ ლეგალიზაციაზე, ლეგალიზაციაზე ხო არ გიფიქრიათ? მე მესმის რომ მორწმუნე ადამიანი არ მიფიქრია და მე ახლა ესენი ყველაფერზე ფიქრობენ, შეიძლება ამაზეც კი ფიქრობენ და ის სხვადასხვა შეკითხვა დაისვა. ესე რა, დიდი სიამოვნებით გააკეთებდნენ ალბათ ბევრ აიმეს, ოღონდ გაიხწნა საერთოდ ხალხი, ოღონდ ხალხმა და ესე რა, თქვენ დინახავთ ესე იგი სადმე ლაჩრის დამბეზღებლის შექმნილი სახელმწიფო. მეორესხმებ ეს ლეგალიზება. კი, მაგრამ ეს ლეგალიზება ხო აი ამ შიცის და იმის გავრცელებას გარკვეულწილად. ჩვენ ხარ რაღაც სხვადასხვა ბევრი პრობლემაა აქ ერთბაშად. ანუ არა, თავი პრობლემა რა არის? მე მინდა რომ ჩემი სახელმწიფო მქონდეს. ჩვენ სახელმწიფო შენებლობის პროცესში ვართ, ხო? ჩვენ დაკარგული გვაქვს ტერიტორიები და სახელმწიფო შენებლობას თავგანწირვა ჭირდება. შეუძლებელია რომ ლაჩარმა დამბეზღებელმა მეძავ სუტენიორ ამ ადამიანებს თავგანწირვა არ შეუძლია. ჩვენ ხო არავის ცხოვრებას არ უგზავნოთ რა ჩვენს ქვეყანაში. მაგრამ ის რომ ჩვენ ქვეყანა მიუშვა და ადამიანებმა ახლა გარყვნილების ასპარეზად გადააქციონ, გეუბნებით ჩვენ ვეღარ შევქვენ ჩვენ სახელმწიფოს. სახელმწიფოს ქმნიან თავგანწირული ადამიანები, რომლებსაც აქვს სიყვარული, აქვს ერთგულება. ერთგულება ესეთი ამბავ, თუ ერთგულება არ აქვს ოჯახის, თუ არ გიყვარს ძოლიშვილი, მეგობარის მაგაცი, მაშინ სამშობლო სიყვარული რა არის? სამშობლო რა არის? რა მდინარე და ხედაველია, ესეც სამშობლოა, მაგრამ სამშობლო პირველ რიგში არის ადამიანი. აი, ერთ ადამიანში უნდა ხედავდეს შენ სამშობლოს, იმიტომ რომ ეს შედგება ამ ადამიანთა ერთობლიობისგან. თუ ერთი ადამიანი არ გიყვარს, შენ როცა ამბობ რომ მე სამშობლო მიყვარს და ერი მიყვარს, იტყუები, იმიტომ რომ ამ ერთი ადამიანებისგან შედგება მე შენიერი და შენი სამშობლო. ხო სწორია რა? ამიტომ უნდა უფრთხილდებოდეს, როგორც არც ერთ მეარ მეგულება ნორმალური ადამიანი, რომელიც თანახმა რომ მისი ოჯახი გაიყვნას, რომ მისი შვილი პრასტიტუციით იყოს დაკავებული და ცოლი ან мама ან ვინმე, ისე არ არსებობს ადამიანი, რომელსაც სამშობლო უყვარს და როგორც არ უნდა მისი ოჯახის წევრი იყოს, ამას შარტო ისე მასაც არ უნდა რომ მისი სამშობლო გადაიცეს ასე გაყვნილების ბუდით, არა? ამიტომ ასე ფიქრობ, ასე ფიქრობ თქვენ და ასე ფიქრობს ყველა ნებისმიერი თურქი, ქართველი, რუსი, ფრანგი თავისი სამშობლოსთვის. ძალიან დიდი მადლობა, ჯონდი ბაღათური იყო ჩვენი სტუდია.